ამ ჯობათ ეს არის side scroller-ის დაწყობის ვიდეო გაკეთილი ნომერი 7. ამ ვიდეო გაკეთილში გავასწოროთ ის პრობლემები, რაც ჰქონდა წინა ვიდეო გაკეთილში. მაგალითად, თუ ჩავწერთ თამაშს ახლა, ჩამოვარდის ანიმაცია მეორდება. და ასევე ახტომის ანიმაცია. და ასევე ყოველ ჯერზე არ აფიქსირებს ახტომას. პირველ რიგში ახტომა გამოვასწოროთ. გავხსნათ ჩვენი სკრიპტი. სანამ რაიმე შევცვლით, როგორც ხედავთ, აქ გვაქვს ჩვენი კოდი fixed update-ში. Fixed update იმით განსხვავდება ჩვეულებრივი update მეთოდისგან, რომ ის ეშვება სტაბილურად თანაბარი ინტერვალების დაშორებით. როცა update-ი ეშვება ყოველი ფრეიმის გაშვებაზე. ანუ შეიძლება მას შეფერხება გამოიწვიოს input-ებში. ამიტომ ყოველთვის უკეთესია update-ი გამოვიყენოთ, როდესაც ვიძახებთ მაგალითისთვის input-ს. რა თქმა უნდა, არ არის აუცილებელი შევცვალოთ fixed update-ი, შეგვიძლია მეორე მეთოდი გამოვიყენოთ ამის გამოსასწორებლად და ჩამოვიდეთ ახტომის სკრიპტში. აქ ვუთითებთ, რომ get key down უნდა იყოს, ალბათ ეს იწვევს პრობლემას. unity აღიქოს get key down-ით გამოძახებულ ღილაკს, მაგალითად, როდესაც space watcher-ით, მხოლოდ ერთხელ. ეს იქნება update-ში თუ fixed update-ში. და ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ get key, რომელიც სანამ ხელს არაუშვებთ, იმდენჯერ გამოიძახებს ჩვენი კოდი ამ ღილაკს. მაგალითად, თუ პერსონაჟი მიწას ეხება და ის ground-ი ყოველთვის true არის, space-ის დაჭერისას ბევრჯერ ახტება პერსონაჟი. მაგრამ ვინაიდან როგორც კი პერსონაჟი მიწას მოცილდება, ის იქნება false. ეგ პრობლემას ჩვენ არ შეგიქმნის და ამიტომ შეგვიძლია გამოვიყენოთ get key. Get key down-ის მაგერ. მაგრამ უკეთეს შემთხვევაში შეგვიძლია უბრალოდ get key down დავტოვოთ და გადავიტანოთ update მეთოდში. წავუშალოთ down და შევინახოთ. ჩავთ ახლიდან თამაში. და ყოველ ჯერზე როცა დავაჭერთ, ნიშნობა არ აქვს როგორ მოძრაობთ, მუშაობს ახტომის ღილაკი. და ახლა ანიმაციები. ანიმაციები რო გავასწოროთ, აი როგორ ხედავთ, თუ ჩავრთავთ, ბევრჯერ გადმოდის any stage. ან როდესაც ავხტები ჩამოვარდნისას, ბევრჯერ გადადის კიდევ ერთხელ. ეგ იმას ნიშნავს, რომ თავის გამოძახება შეუძლია. გადავიდეთ transition-ში, რომელიც იწვევს ამას, jump blend-ში გვაქვს ორივე ანიმაცია, რომელშიც არის პრობლემა, ეს არის ახტომის ანიმაცია და ჩამოვარდნის ანიმაცია. ამიტომ ჩამოვშალოთ setting-ები, any state-დან jump blend-ის transition-ის setting-ები აქ ჩამოვშალოთ. და can transition to self. საკუთარ თავთან გადასვლა შეუძლია ანიმაციის. ამას გავუთიშავთ და ჩავრთოთ კიდევ ერთხელ. ახლა როგორც ხედავთ, აღარ მეორდება. შეგვიძლია უბრალოდ დავარეგულოთ როდის რა მოხდეს მე როგორც გამოლობაში. და უკვე გვაქვს ანიმაციები სწორად მომუშავე. დღეისთვის მოკლე ვიდეო იქნება, გამოვასწოროთ რა პრობლემებიც ჰქონდა და შემდეგ ვიდეო გაკეთილში უკვე დავამატებთ ბუმერანგის გასროლას, ან რაიმე იარაღის გასროლას, რომ მოწინააღმდეგე NPC-ები დავამარცხოთ. მადლობა ყურადღებისთვის და მოგვალ შეხვედრამდე.